განუყურებთ მეცხრე არს 9 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად საღამშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს სამი დღეა ეძებენ. ვისესაუბრა მამუკა ჯიბლაძე გაუჩინარებამდე. Ჩვენ უნდა შევხვედროდით 2 საათზე, მანამდე სატელეფონო საუბარი მქონდა მამუკასთან. ატარებდა ის რეგულარულად ამ სემინარებს და უნდა მოსულიყო, რადგან არ მოსულა და სამწუხაროდ ამის შემდეგ უკვე აღარ ჩანს. ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებისთვის მილიონების გადახდას არაპირებს. მისი ადვოკატები კი ჯარიმას სასამართლოში ასაჩივრებენ. თანხის გადახდას რა თქმა უნდა არ ვაპირებ. რამდენადაც ეს უკვე ისეთი აბსურდია, რომ აი ყოველგვარი აზრი დაკარგა სასამართლო. ბუნებრივი ასოს შესაბამის სანქციებზე შეგიძლიათ ნახოთ რამდენიში. ბაჭორის ფონების გადახდა. მიპატიჟება პრეზიდენტის რეზიდენციაში. რით განსხვავდებოდა პედაგოგების სტუმრობა მიხეილ სააკაშვილთან მეცხრე არხის ექსკურსიისგან? ბაგრატის ტაძარი აღარ შეესაბამება კრიტერიუმებს, რომელთა გამოც მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. ეს არის იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის წინასწარი დასკვნა, რომელიც 2012 წლის ივნისით თარიღდება და სადაც ნათქვამია, რომ მეათე საუკუნის ქართული ხუროთმოძღვრების ძეგლი მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთან უსხაში აღარ იქნება. მსოფლიო მემკვიდრეობის კომიტეტის წინასწარი გადაწყვეტილება ასეთია. შენობის სანიმუშო ტოპოლოგიური და არქეოლოგიური კვლევების მიუხედავად ჩამოცვენილი და გადარჩენილი ქვების დიდი ნაწილის თავდაპირველ ადგილებზე დაბრუნება არ მოხდა. მიუხედავად იმასა, რომ 400-მდე ქვის ზუსტი მდებარეობა განსაზღვრული იყო. ახალი სამუშაოების დაწყებამდე არ მოხდა თავდაპირველი ქვის წყობის შენარჩუნება. ახლა კი ამის გაკეთება წარმოუდგენელია. ბაგრატის ტაძარი იმდენად შეიცვალა, რომ მისი ავთენტურობა შეილახა და აღარ შეესაბამება იმ კრიტერიუმებს, რომლის გამოც ის მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში იყო შეტანილი. ასეთი წინასწარი დასკვნის მიუხედავად ძეგლთა დაცვის სააგენტოში აცხადებენ, რომ ჯერ საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის და მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხიდან ტაძრის ამოღებაზე საუბარი ნაადრევია. ეს არ არის სიმართლე, იმიტომ რომ კომიტეტის ხდომა ჯერ არ შემდგარა და მე არ ვარ საქმის კურსში, რატომ ავრცელებენ ინფორმაციას, რომ გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. ის დოკუმენტაცია, რაც გავრცელდა, არ წარმოადგენს გადაწყვეტილებას, კომიტეტის გადაწყვეტილებას. დაკარგულია გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომელი მამუკა ჯიბლაძეს ოჯახი მესამე დღეა ეძებს. 52 წლის მათემატიკოსი 11 ივნის შუა დღის 2 საათზე მაია მიმინოშულს უნდა შეხვედროდა, თუმცა ის მიმინოშულთან სატელეფონო საუბრიდან 10 წუთში გაუჩინარდა. ჯიბლაძე მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ავტორია, მან ცენტრი მაია მიმინოშულის მოხსნის შემდეგ დატოვა. ბოლოს მამუკა ჯიბლაძე საკუთარმა დედამ სახლიდან გასვლის წინ ნახა, მას შემდეგ მასთან კავშირი ვერ ხერხდება. მათემატიკა ეს არის ერთადერთი, რაც შემიძლია შემოგთავაზოთ. ეს სიტყვები გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილ თანამშრომელს მამუკა ჯიბლაძეს ეკუთვნის. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მეცნიერს ყველაზე მეტად მათემატიკა, ყველაზე ნაკლებად კი პოლიტიკა აინტერესებდა. ამას მისი ოთახის კედელიც ადასტურებს. მამუკა ჯიბლაძე სახლიდან 2 შაბათს ყოფილ უფროს მაია მიმინოშულთან შესახვედრად გავიდა და მას შემდეგ აღარავის უნახავს. სატელეფონო საუბარი მქონდა მამუკასთან და შევთანხმდით, რომ 2 საათზე კავსაძის კუთხეში შევხვდებოდით ერთმანეთს. დაახლოებით 2:15 წუთი აკლა მამუკა გამოვიდა სახლიდან, დაახლოებით 10 წუთი უნდა მეტი არა ფეხით მამუკას სახლიდან კავსაძის კუთხემდე, ნუ იქ ველოდებოდი, არ მოვიდა. მიმინოშვილის გარდა იმ დღეს მას სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალგაზრდა მათემატიკოსები ცელოდებოდნენ, თუმცა მეცნიერი არც იქ გამოჩენილა. სამ საათზე უნდა მოსულიყო 2 შაბათს 11 ივლისს და მას ჰქონდა სემინარი ახალგაზრდა მათემატიკოსებთან, ატარებდა ის რეგულარულად ამ სემინარებს და უნდა მოსულიყო, რადგან არ მოსულა და სამწუხაროდ ამის შემდეგ უკვე აღარ ჩანს. ძალიან ბევრ უცხ, ძალიან მაღალი რანგის კოლეგას მიაჩნდა პატივად, რომ მასთან ერთად საერთო შრომა ქონდა და აქ ძალიან ბევრი ერთობლივი შრომები უცხო კოლეგებთან ერთად. მათემატიკოსის ოჯახი სატელევიზიო ინტერვიუებს თავს არიდებს. პირად საუბრებში მამუკა ჯიბლაძის დედა ამბობს, რომ მას შემდეგ, რაც შვილის ადგილსამყოფელის დადგენა ვერ მოახერხა, დახმარება პოლიციას თხოვა. მის დაუჭერებას დაკავშირებით მის მამისაებმა შეატყობინეს პოლიციას, მიიღეს უსქილო ინფორმაცია, ქცევა მაშინ გამოქვეყნეს. არ გამოძიეს მიმდინარეობაზე კომენტარს სახელთან დავკეთე. კიდევ ერთი დეტალი. 1 ივნის გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილმა თანამშრომლებმა ერთობლივი პრესკონფერენცია მოაწყვეს. პოლიციის თანამშრომლების მხრიდან ზეწოლასა და დაშინების მცდელობაზე ისაუბრეს და საერთაშორისო ორგანიზაციებს დახმარებას თხოვეს.
ჟურნალისტისთვის ხელის გადაგრეხვა, მიკროფონის და ვიდეოკამერის დაზიანების მცდელობა, მეცხრე არხი, ზუგდიდში მომხდარი ამ ფაქტების სასწრაფო გამოძიებას ითხოვს. საქმე ეხება ტელეკომპანიის ზუგდიდის ბიუროს ჟურნალისტებისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელის შეშლის ფაქტს, რომელშიც მონაწილეობას ზუგდიდის საკრებულოს თანამშრომლები იღებდნენ. აგრესიას ზუგდიდის საკრებულოში არც დღეს მალავენ. მეცხრე არხს ადგილობრივი თვითმართველობის შენობაში შესვლა დღეს დილიდან აუგრძელეს. ჟურნალისტის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დაიცავს. ტელეკამერაზე ხელით შეხება. მიკროფონზე ხელით შეხება. ჟურნალისტზე ფიზიკურად შეხება. არის ჟურნალისტისათვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელი შეშლა და სისხლის სამართლის კოდექსის 152 მუხლით იშება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2 წლამდე. ირაკლი მიქაია ზურდიდის საკრებულოს მთავარი სპეციალისტი. ლადოს ხულუხია ზურდიდის საკრებულოს მთავარი სპეციალისტი. დავით ჭანტურია ზურდიდის საკრებულოს იურისტი. შემთხვევა 12 ივლისს ზურგდიდში მოხდა. მაშინ როდესაც ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივ მოსახლეობას ხვდებოდა, იქვე ზურგდიდის ნაციონალური მოძრაობის 50-მდე წევრი, მათ შორის საკრებულოს თანამშრომლები შეიკრიბნენ. ისინი მეცხრე არხის ჟურნალისტების მიმართ განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდნენ. ის წდა ჩვენს კამერას, შემდეგ მიკროფონს და ასევე სადა ხელით შემეხო, მე ხელის გადაგრიხვაც და ასევე აგრესიით გამოირჩეოდნენ საკრებულოს სხვა თანამშრომლებიც. ნასვამ მდგომარეობაში ყოფი ადამიანები, ეს ადგილობრივებზია საუბარი. თვითონ გიას ხულუხიამ საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილენ თავისი მანქანით მოიყვანა პროვოკატორები. დაახლოებით იგივე განმეორდა დღეს საკრებულოს შენობაში, სადაც მეცხრე არხის სამგრელოს ბიუროს ჟურნალისტი გუშინდელი ამბის მონაწილეებთან შეხვედრას და განმარტების მიღებას ცდილობდა. რატო ძალოდობდი ჟურნალისტზე? ღირსი ხარ და იმედო. რატო აღირსი? ემსახურებით ივანიშვილზე მეტი არაფერი. საქმეში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ჩაერთო. ზურგდიდის საკრებულოს თანამშრომელთა წინააღმდეგ საქმე სასამართლოში შევა. მიკროფონის აცილებაც, მაჯაზე ხელისწავლებაც. რა თქმა უნდა, ეს ჩამონათვალი, რომელიც გათვალისწინებულია როგორც შემადგენლობა დანაშაულისა, შესაძლოა გახდეს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ჟურნალისტია. აუცილებლად უნდა დაისაჯონ ის პირები, რომლებიც მონაწილეობდნენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჟურნალისტისთვის ხელშეშლის საქმეებში, ხელშეშლის ინციდენტში. მუხტარი ფაქტის შესახებ უკვე ეცნობა უშიშროების საბჭოს უწყეფათა შორის კომისიასაც, რომლის პირდაპირი მოვალეობა აღნიშნული ფაქტის გამოკვლევა. ბოლო ორი თვის განმავლობაში საქართველოს რეგიონებში ჟურნალისტებზე თავდასხმის 20-ზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა. ბიძინა ივანიშვილი კონტროლის პალატის მიერ დაკისრებულ ჯარიმას არ გადაიხდის. როგორ იქნება ხელისუფლების რეაქცია? იურისტები არ გამორიცხავენ, რომ ხელისუფლებამ ივანიშვილის ქონების დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღოს, თუმცა თავად კოალიციის ლიდერი კონტროლის პალატის გადაწყვეტილებას აგონიაში ჩავარდნილი ხალხის რეაქციას უწოდებს. პროცესს უკან ვერ დააბრუნებენ, ყველაფერი გამიმართება ლოგიკურად და ერთი კაცი ვერ შეძლებს საქართველოს მოსახლეობის შეჩერებას, აცხადებს გურიაში მყოფი ივანიშვილი. თანხის გადახდას რა თქმა უნდა არ ვაპირებ. რამდენადაც ეს უკვე ისეთი აბსურდია, რომ აი ყოველგვარი აზრი დაკარგა სასამართლომ. 148 მილიონი ლარის გადასახდელად ბიძინა ივანიშვილისთვის მიცემული ბადა 5 დღეში იწურება, თუმცა უკვე ცნობილია, რომ ქართული ოცნების ლიდერი ამ თანხის გადახდას არ აპირებს. ბიძინა ივანიშვილმა გურიანიუსისთვის დღეს მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, რომ სასამართლოს უკანონო გადაწყვეტილებას არ დაემორჩილება. ყველაფერი კარგად იქნება. მე ერთს გეტყვით, რომ მე მინდა დავაწყნო რომ საქართველოს მოსახლეობა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აი ესენი აგონიაში შესული ხალხი ახლა და ყველაფერს აკეთებენ, რომ როგორმე პროცესი შემოაბრუნონ. შეკითხვაზე რა მოხდება მას შემდეგ, რაც ჯარიმის გადასახდელი ვადა მოიწურება, ბიძინა ივანიშვილი პასუხობს, რომ ეს ხელისუფლებაზეა დამოკიდებული. ხელისუფლების პასუხი კი ამ საკითხზე უკვე ცნობილია. თუ ვინმე არღოს კანონს, უნებრივია შეესაბამება სანქციები, შეგიძლიათ ნახოთ კანონდებში. ქართული ოცნების იურისტებს უჭირთ იმის თქმა, თუ რამდენად შეიძლება შეფასდეს ბიძინა ივანიშვილის საქართველოში რეგისტრირებული ქონება. ახალგაზრდა იურისტები კი განმარტავენ, რომ თუ ბიძინა ივანიშვილის ქონება საქართველოში 148 მილიონ ლარზე ნაკლებად შეფასდა, მაშინ თეორიულად შესაძლებელია მისი საკუთრება საზღვარგარეთაც დაყადაღდეს. თუ ის ქონება საკმარისი არ იქნება, რომელიც მას საქართველოში აქვს ამ ჯარიმის დასაფარავად, შესაძლებელია, რომ იმ ქვეყანას მიმართოს საქართველოს სახელმწიფო, რომელშიც მას ქონება გააჩნია.
და შესაბამისად იძულებითი ახსულება თუ ის ქვეყანა ცნობს რა თქმა უნდა საქართველოს მიერ გადაწყვეტილებას და არ ეწინააღმდეგება იმ ქვეყნის კანონმდებლობას დაიწყოს მისმა კომპეტენტურმა ორგანომ. ქართულოცნებაში ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ იძულებითი ახსულების დაწყების შემთხვევაში ყველა სამართლებრივ ბერკეტს გამოიყენებენ. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი გამოწვევისთვის, მზად ვართ ნებისმიერ მათ ქმედებას სამართლებრივი და პოლიტიკური გონივრულობი და მიზანშეწონილობით უპასუხოთ. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება დღეს სააპელაციოში გაასაჩივრეს, შემდგომში კი დავის გაგრძელებას საერთაშორისო სასამართლოში გეგმავენ. გიახუხაშვილის სახლში საჯო მოწყობილობა ანაპოვნის. შესაძლოა საქმე ეხებოდეს პოლიტიკურ შპიონაჟს, რადგან მოწყობილობა ძალიან ჰგავს მოსასმენ აპარატურას. ქართული ოცნების წევრის ბინაში კაბელი იატაკის გავლით ზედა სართულიდან ჩადის. შტატივზე დამაგრებულია მაღალი სიხშირის რადიო გადამცემი, რომელიც ხმოვანი ტალღის კარგი ხარისხით გადაცემას უზრუნველყოფს. გადამცემი დამატებით დენის წყაროსთანაა შეერთებული და სატელევიზიო ანძისკენაა მიმართული. ამაღლების 12 ნომერში საცხოვრებელი კორპუსის მე-6 სართულზე მუშებმა უცნაური მოწყობილობა აღმოაჩინეს. შტატივზე დამაგრებული გადამცემი ვიტექსის ფირმის აღმოჩნდა, რომელიც 2483 მეგაჰერცზე მუშაობს. დამატებით დენის წყაროსთანაა შეერთებული და სატელევიზიო ანძისკენაა მიმართული. გახვრეტილი იატაკიდან კი კაბელი ქვედა სართულზე ქართული ოცნების წევრის გია ხუხაშვილის ბინაში ჩადის. თავად ხუხაშვილი ამ ფაქტის სამართლებრივ გამოძიებას ითხოვს, რადგან ეჭვიაქვს, რომ ზედა სართულზე აღმოჩენილი აპარატურა მის მოსასმენადაა დამონტაჟებული. კვალიფიკაციას მე ამას ვერ მივცე, კვალიფიკაციას ამას მისცემენ იურისტები და ქართველი ხალხი გამოუტანს განაჩენს იმ ადამიანებს ძალიან მალე, ვინც აი ესეთი საზღვრობით არის დაკავებული. მე-6 სართულის ბინის მეპატრონი ამჟამად მოსკოვში ცხოვრობს, თუმცა სახლის სარემონტო სამუშაოებისთვის მოლაპარაკებებს დიზაინ ავენიოსთან აწარმოებს. ხუხაშვილის ოჯახის დამხმარე აცხადებს, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში ზედა სართულიდან ხმაური ესმოდა რამაც დააეჭვა. იმის გამო რა გიფსაკარდონი არის ზემოთ გაკეთებული, რა ცვიოდა იქიდან კენჭები და ეცემოდა აქ. ეს ალბათ 15-20 წუთი გრძელდებოდა. აი ამ კორპუსის პრარაბს ჰქონდა ერთი გასაღები და მეორე გასაღები ჰქონდა პრარაბს, რომელმაც უნდა გაარემონტოს ეს ბინა. დამირეკა რომ ვერ ვაღებო ბინასო. გამოართვა მეორე გასაღები, რომელიც ჰქონდა მეორე პრარაბს, არც იმან გააღო. შემდეგ გადაწყვიტა რომ გაეტეხა კარები, რომ გამოეცვალა, რომ გატეხა და შემოვიდა ნახა ეს აპარატურა. ადგილზე მისულმა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა უქმე შეადგინეს, ექსპერტ კრიმინალისტებმა კი დეტალების შესწავლა დაიწყეს. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ფაროლი მოსმენის სამართლებრივ მხარეზე ამახვილებენ ყურადღებას. უნდა დაიწყოს გამოძიება, რომელიც დაადგენს და გაარკვევს. ზოგადად საზოგადოება უნდა პირველ რიგში ბატონმა გიახუხაშვილმა უნდა გაიგოს, რომ ეს მოსმენა იყო დაკანონებული თუ არა. რამდენიმე წლის წინ საკუთარ ოფისებში მოსასმენი მოწყობილობა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიებმა აღმოაჩინეს. 2009 წელს კი ძველი თბილისის გამგებლისა და გამგებლის მოადგილის თანამდებობიდან გადადნენ ლაშა ფურცხვანიძე და კობა ხარშილაძე, რასაც წინ საკუთარ კაბინეტებში მოსასმენი აპარატურის აღმოჩენა უძღოდა. მალავს თუ არა საქართველოს შეერთებულ შტატებთან ვაჭრობიდან შემოსულ შემოსავლებს. ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი სკანდალურ მონაცემებს აქვეყნებს. შალვა მექვაბიშვილის კვლევით ამერიკიდან იმპორტირებული პროდუქციის 45% ქართულ ბაზარზე საბაჟო პროცედურების გვერდისავლით ხდება. საუბარია 7 წლის განმავლობაში აღურიცხავ 1,346,000,000 ღირებულების სხვადასხვა ტვირთზე, რის გამოც ბიუჯეტმა მინიმუმ 1,000,000,000 ლარი დაკარგა. არ არის გამორიცხული, რომ საქმე ქონდეს ჩრდილოვანი ეკონომიკისა და ელიტური კორუფციის უდიდეს მასშტაბებთან. მარტო ნავთო პროდუქტების ბიზნესში ჩtildeში იყო მოქცეული შემოსული პროდუქციის 98%. სავაჭრო ბრუნვის სიდიდით რიგით მე-7 პარტნიორ სახელმწიფოსთან ექსპორტ-იმპორტის ოპერაციებში შალვა მექვაბიშვილი ჩრდილოვანი ეკონომიკის სიმპტომებს ხედავს. ამერიკის სახელმწიფო აღწერის ბიუროსა და საქართველოს სტატისტიკის ბიუროს მონაცემებზე დაყრდნობით, ეკონომისტი ამტკიცებს, რომ ორი ქვეყნის საგარეო ვაჭრობის მაჩვენებლებში სერიოზული სხვაობებია და საქართველოს ბიუჯეტი მნიშვნელოვან შემოსავლებს კარგავს. ყველაზე დიდი სხვაობა ნავთობ პროდუქტებშია, ხო? ამერიკული მხარე აფიქსირებს 56,700,000 დოლარს, ჩვენები აფიქსირებენ 700,000 დოლარს. აქ ექსპორტის რეჟიმით საქართველოდან გასულ წელს გასულია მარტო 187,000 დოლარი. კვლევა სხვა პროდუქტებსაც ეხება. ირკვევა, რომ 2011 წელს შტატებიდან შემოსული ნაწარმიდან აღურიცხავი იყო ხორცის 66%, ალკოჰოლური სასმელების 89% და ბრინჯის 87%. საქმე გვაქვს ელიტარული კორუფციის კერძო შემთხვევასთან, როცა სულ 3-4 ადამიანის ხელში ეს თავმოყრილი და სწორედ მათ ეგრეთ წოდებულ აფშჩაკში თვითონ ამ სიტყვას იყენებენ, ანუ მათ შავ საერთო სალაროში და მათ ჯიბეებში ილექება ყველაფერი.
საგადასახადო შემოსავლების სამსახური მეკობიშვილის კვლევის შედეგებს გაცნობის შემდეგ შეაფასებს, თუმცა დღესაცხადებენ, რომ საქართველოში კონტრაბანდა გამორიცხულია. საქართველოს საბაზო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოახავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუკი მან არ გაიარა ადეკვატური საბაზო კონტროლი. კვლევის შედეგებში შეცდომებს ამშნევს ბიზნეს ომბუდსმენი. რა თქმა უნდა, ამაში რეექსპორტი არ არის შესული. რეექსპორტი საქართველოში განსაკუთრებით ამერიკიდან წამოსული საქონლის და განსაკუთრებით მანქანების შემთხვევაში ძალიან დიდი არის, ძალიან დიდი წილი. ომბუდსმენის გაცვლებს მექვაბიშვილი არ ეთანხმება და ამტკიცებს, რომ ამერიკიდან იმპორტირებული ავტომანქანების რეექსპორტის წილი კვლევის დასკვნაზე გავლენას ვერ ახდენს. მოსაზრებას იზიარებენ ეკონომისტებიც. ასეთ მდგომარეობაში ცხადი არ არის გამორიცხული, რომ მთელი რიგი საქონელი ის ექსპორტ-იმპორტი ხდებოდეს ასე ვთქვათ დამალულად, დაფარულად ოფიციალური სტატისტიკიდან და კიდევ უფრო უარესი შესაბამისად გამოდის, რომ ესენი გადასახადებს არ ეხდიან. სპეციალური საგამოძიებო პროცედურის დასაწყებად შეერთებული შტატების საელჩოში გაგზავნილ კვლევის მასალებს ეკონომიკური პოლიტიკის ატაშე ხვალგაეცნობა. მტკიცებულებების დადასტურების შემთხვევაში არაა გამორიცხული, რომ ამერიკის მთავრობამ ორი ქვეყნის სავაჭრო პარტნიორობის პირობები შეცვალოს. რა ჩუქებს პრეზიდენტის რეზიდენციაში გუშინ სკოლის დირექტორებს და დღეს მეცხრე არხის ჟურნალისტს. ნოდარ ჩაჩუას, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გუშინდელი ჩართვის შემდეგ რეზიდენციაში დაპატიჟა, დღეს ავლაბარში სტუდენტები დახვდნენ. თუმცა ამჯერად პრეზიდენციაში არც პრეზიდენტი იყო და ექსკურსიას არც კონცერტი ერთვოდა თან, რითგან სხვავდებოდა პედაგოგების სტუმრობა მიხეილ სააკაშვილთან მეცხრე არხის ექსკურსიასთან. ნოდარ ჩაჩუა თავად მოყვება. ეს მიხეილ სააკაშვილის ფეისბუქის ოფიციალური გვერდია. მასზე გამოქვეყნებული ერთ-ერთი პოსტი ინტერნეტ მომხმარებელს აცნობს, რომ პრეზიდენტის რეზიდენციას დღეს მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი სტუმრობდა. მეცხრე არხი საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ სასახლეში მას შემდეგ მოიწვია, რაც ტელეკომპანიას პრეზიდენტის სასახლეში არსებულ ექსკურსიებთან დაკავშირებით კითხვები გაუჩნდა. დღეს მეცხრე არხის ჟურნალისტებს საშუალება ჰქონდათ პირადად ედევნებინათ თვალის სასახლეში ჩვეული ექსკურსიისთვის. მიპატიჟება პრეზიდენტის რეზიდენციიდან მართლაც გუშინ მივიღეთ. მას შემდეგ, რაც პირდაპირ ეთერში არა ჩვეულებრივი ექსკურსიის, არამედ სკოლებისა და ბაღების დირექტორების პრეზიდენტთან შეხვედრის დეტალების გარკვევას ვცდილობდით. თქვენ როგორც უკვე კაცში ხედავთ, უკვე გამოვიდნენ სკოლისა და ბაღების დირექტორები პრეზიდენტთან შეხვედრიდან, როგორც ჩვენ ხედავთ, მათ ხელში საჩუქრებით უჭირებს ჩვენ პრეზიდენტის რეზიდენციაში მეცხრე არხის ექსკურსია პრესპიკერსა და სტუდენტებთან ერთად ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის დარბაზით და პრეზიდენტის სამუშაო კაბინეტით დაიწყო და მრავალეთნიკურობის მონუმენტთან დასრულდა. გუშინ იქ მისული პედაგოგებისგან განსხვავებით, ჩვენ არც პრეზიდენტი გვინახავს, არც პრეზიდენტის ღვინო და არც ნელა წურწუმია, რომლის სიმღერაც გუშინ პრეზიდენტის რეზიდენციიდან ისმოდა. თქვენ შეხვედრაზე ხართ მასული პრეზიდენტთან? ნახოთ. ეს გახლავთ, ძალიან საინტერესო. ქუთაისის პარლამენტის შესახებ. პროსპექტუსი. და ეს გახლავთ ასევე პრეზიდენტის სასახლის შესახებ. და პრეზიდენტი დაგებული ღვინოს, როგორც და ასევე მივიღეთ ღვინო, რომელიც არის პრეზიდენტის ვენახები. პრეზიდენტის საჩუქრით კონტროლის პალატა უნდა დაინტერესდეს. ასე ფიქრობენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში, სადაც განმარტავენ, რომ პრეზიდენტის სასახლეში დირექტორებისთვის გამართული შეხვედრა ბევრ კითხვას აჩენს. თუ ამას ჰქონდა საარჩევნო დატვირთვა, შესაძლოა ასევე ასეთ შემთხვევაში იკვეთებოდეს სამრჩევლის მოსყიდვის ნიშნებით. კონტროლის პალატა ჩვენ ფიქრობთ, რომ უნდა დაინტერესდეს ამ შემთხვევაში და შეისწავლოს. სუვენირები მიხეილ სააკაშვილის სასახლეში მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმაც მიიღო. ორი პარკი წარწერით საქართველოს პრეზიდენტის სასახლე მისმა პრესპიკერმა გადმოგვცა. დიახნათია, მე მინდა გაჩვენოთ კაცში ის პარკი, რომელიცაც გადმოგვცა დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციის პრესპიკერმა. ეს არის პარკი, რომელშიც საკმაოდ საინტერესო საჩუქრები იდო. ერთ-ერთი იყო ესეთი საჩუქრები გულსამაგრი თავად პრეზიდენტის სასახლის, ასე ვთქვათ, გამოსახულებით და ასევე ხელსამაგრი იგივე გამოსახულებით. ასევე პარკში იდო საკმაოდ საინტერესო ბუკლეტები, ერთი საქართველოს პრეზიდენტის სასახლის შესახებ, რომელიც მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე არის დასურათებული, და ასევე გზამკვლევი საქართველოს ახალი პარლამენტისა.
მადლობთ, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პრეზიდენტის რეზიდენციაში მისი ექსკურსიის შესახებ. კიდევ ერთი საჩუქარი მასწავლებლებს. პედაგოგების მოტივაციის ამაღლებისთვის თბილისის მერიამ წინასაარჩევნო დაახლოებით მილიონი ლარი დახარჯა. თითოეულ სკოლას 5-დან 10,000 ლარამდე ჩაირიცხა, საიდანაც პედაგოგებმა უკვე მიიღეს 50 ლარი. არის თუ არა ეს კანონის დარღვევა და ამომრჩეველთა მოსყიდვა? თბილისის მერიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ ბიუჯეტში მსგავსი პროექტი არ საჯანს. მერია კი ირწმუნება, რომ 2012 წლის ბიუჯეტში ეს თანხები გათვალისწინებული იყო. თბილისის საჯარო სკოლებს დედაქალაქის მერიამ პედაგოგთა მოტივაციის ამაღლების მიზნით 5-დან 10,000 ლარამდე გადაურიცხა. ნეტგაზეთის ინფორმაციით თანხა ქალაქის ყველა საჯარო სკოლამ მიიღო. ფულის ჩარიცხვის შესახებ ინფორმაცია ზოგიერთი სკოლის ვებგვერდზე ზდებს. ავისთავად მე არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო პირიქით, თუ ადგილობრივი თვითმმართველობა კიდევ უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენს ჩვენი პედაგოგების მიმართ. აქ ვერაფერს დასაძრახს მე ვერ ხედავს. თბილისში სულ 98 საჯარო სკოლაა. თითოეულ მათგანს მერიამ 5-დან 10,000 ლარამდე გადაურიცხა. გამოდის, რომ პედაგოგთა მოტივაციის სასამაღლებლად ქალაქის ბიუჯეტიდან 9.5 მილიონიდან 1 მილიონ ლარამდე დაიხარჯა. მერიაში აცხადებენ, რომ თანხის გადარიცხვაში უჩვეულო არაფერია. არც არჩევნებს უკავშირდება და საჯარო სკოლების რეფორმების მიზნით ასეთ გადარიცხვას მერია ყოველწლიურად ახორციელებს. ამ მიმართულებით ჩვენ ვმუშაობთ უკვე რამდენიმე წელია, არ არის პირველი წელი, როდესაც ბიუჯეტში აღსრულს ახსნები არის და ამას ჩვენ სულ ვერაფერს ვერ ხედავთ. თბილისის მერიის ოფიციალურ ვებგვერდზე განთავსებულ 2012 წლის ბიუჯეტში მსგავსი სახის პროექტი ნახსენები არ არის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში აცხადებენ, რომ საჯარო სკოლის პედაგოგთა მოტივაციის ამაღლება მერიის პრეროგატივა არ არის. იურისტები მიიჩნევენ, რომ დედაქალაქის ბიუჯეტის ხარჯვით თბილისის საკრებულო უნდა დაინტერესდეს. სასწავლო პერიოდის დასასრულს ლოგიკურად იბადება კითხვები, ხო არ ხმარდება ეს თანხები და ხო არ იყო მათი ხარჯვა გამიზნული საარჩევნო მიზნებისთვის. მერის მხრიდან სკოლებისთვის თანხის გადარიცხვას განათლების სამინისტროში სადასტურებენ. დიმიტრი შაშკინის უწყება ამაში უკანონოს ვერაფერს ხედავს. ეს სტარტაპი ბიუჯეტის სამსრების ფორციელდება კვარტალში ერთხელ იმ სქემის და იმ მექანიზმის საფუძველზე, რომელიც დადგენილია სახელმწიფოში. მერიაში აცხადებენ, რომ იმის დასადგენად თუ რა დაუშვა ზუსტად მერიას პედაგოგთა მოტივაციის ამაღლება და ბიუჯეტში ხარჯვითი ნაწილის დეტალური ინფორმაციის მისაღებად მუნიციპალიტეტს საჯარო ინფორმაციის გაცემის მოთხოვნით წერილობით უნდა მიმართოს. კონ უყურებთ მე9:09-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. რუსეთის საქართველოს მოქალაქეთა დეპორტაციის მეორე ტალღას იწყებს. ამის შესახებ ოფიციალური განცხადება რუსეთის საემიგრაციო სამსახურის უფროსმა კონსტანტინე რომანოვსკიმ გააკეთა. ამ განცხადების პარალელურად დღეს სტრასბურგში რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს საქმის ბოლო მოსმენა გაიმართა. საქართველო მეზობელ ქვეყანას 2006 წლიდან ქართველების მასობრივად გამოდევნას ედავება. ჩვენთან საქართველოს 9000-ზე მეტი ისეთი ადამიანი ცხოვრობს, რომლებსაც რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე 90-დღიანი ყოფნის რეჟიმი დარღვეული აქვთ. ამ ადამიანებს მოძევნით და მათთან დაკავშირებით გადაწყვეტილება სასამართლო მიიღებს. ჩვენ წესრიგი უნდა დავიცვათ. რუსეთის ფედერალური საიმიგრაციო სამსახურის განცხადება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო უკვე გამოეხმაურა. დღეისთვის რუსეთში მიმდინარე ადამიანის უფლებების მასობრივი და უხეში დარღვევების ფონზე საქართველოს მოქალაქეებისა და ეთნიკური ქართველების დევნის მორიგი კამპანია კიდევ უფრო თვალსაჩინოს ხდის კრემლის დამოკიდებულებას ადამიანის უფლებების მიმართ. კონსტიტუცია 52 მუხლის იურისტები მიიჩნევენ, რომ მეზობელი ქვეყნისგან მსგავსი განცხადების შემდეგ შესაძლებელია დეპორტაციის მეორე ტალღა დაიწყოს. შესაძლებელია კვლავ იყოს ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან თუ კი ეს ადამიანები არიან არალეგალები, გარკვეულწილად დოკუმენტაცია აქვს წესრიგში და ისინი იმყოფებიან მის ტერიტორიაზე, მთავარი საკითხი ამ შემთხვევაში ის არის, რომ დეპორტაცია არ მოხდეს ადამიანის ფუნდამენტური უფლებათა დარღვევის შემთხვევაში. საქართველომ რუსეთის წინააღმდეგ სარჩელი 2006 წელს რუსეთიდან ქართველების დეპორტაციასთან დაკავშირების სტრასბურგის სასამართლოში 2007 წელს შეიტანა. დღეს ამ საქმის ბოლო მოსმენა გაიმართა. ჩვენი დავის მთავარი ხაზი არის ის, რომ რუსეთის ფედერაციის პასუხისმგებლობა დადგეს ეთნიკური ნიშნით ქართველების დევნისა და მათი დეპორტაციისთვის, ასევე ამ პროცესში ადამიანის უფლებების დარღვევისთვის. რუსეთის მიერ 2006 წელს საქართველოს მოქალაქეების დეპორტაციის დროს 2 ადამიანი გარდაიცვალა. სტრასბურგის სასამართლო ამ ფაქტებთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას რამდენიმე თვეში მიიღებს. ეუთო დაინტერესებულია საქართველოში სადამკვირვებლო მისიის განახლებით. ეს განცხადება თბილისში ვიზიტად მყოფმა ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის თავმჯდომარემ იმონ გილმორმა გააკეთა. საგარეო უწყებაში გამართულ ბრიფინგზე ეუთოს თავმჯდომარემ ყურადღება ასევე გაამახვილა საქართველოში ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების თემაზე. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ გილმორის ვიზიტს დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგან არჩევნების მონიტორინგისთვის საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენა აუცილებელია.
ეუთოს მოქმედ თავმჯდომარესთან შეხვედრა საგარეო უწყებაში გაიმართა. განცხადება განხილული საკითხების შესახებ გრიგოლ ვაშაძემ და იმონ გილმორმა შეხვედრის დასრულებისთანავე გააკეთეს. საქართველო მუდმივად აცხადებდა და გამოაცხადებს მომავალშიც, რომ ეუთოს საქართველოში გააქტიურება არის აქვს საციცოცხლო მნიშვნელობა. აუცილებელი არის ეუთოს მისიის ფართო სრულმასშტაბიანი მისიის აღდგენა საქართველოში. ჩვენ განვიხილეთ ეუთოს მისიის აღდგენის საკითხი. მისიის აღდგენა კონფლიქტების დარეგულირების პროცესისთვის აუცილებელია. ასევე განვიხილეთ დაგეგმილი არჩევნების თემა. ვიმედოვნებთ, რომ არჩევნები დემოკრატიულად ჩატარდება და ქართველი ხალხის ნებას გამოხატავს. კოალიცია ქართული ოცნების წევრი, 1996-2002 წლებში ეუთოში საქართველოს ელჩის მოადგილე დავით ზალკანიანი აცხადებს, რომ ეუთოს მისიის აღდგენა აუცილებელია, რადგან ორგანიზაცია არჩევნების მონიტორინგით თავადაა დაინტერესებული. უნებრივია ეუთოს ყველა ძირითადი მოთამაშე, ისევე როგორც ეუთოს მოქმედი თავმჯდომარე და მოქმედი თავმჯდომარე არის მთავარი ფიგურა დღესდღეობით ეუთოში, დაინტერესებულია, რომ საქართველოში იყოს ეუთოს მისია და გადაწყვეტილება ეუთოში მიიღება კონსენსუსის წესით და დღევანდელ ხელისუფლებას არანაირი რესურსი არ აქვს, რომ მოხდეს რუსეთთან შეთანხმება ეუთოს მისიის აღდგენასთან დაკავშირებით. პოლიტოლოგი რამა საყვარელიძე საქართველოში ეუთოს მისიის აღდგენას მხოლოდ მაშინ მიიჩნევს შესაძლებლად, თუ კი რუსეთთან მოლაპარაკება მოხერხდება. ერთ-ერთ პირობა არის თვითონ რუსეთისა და საქართველოს ურთიერთობის რეგულირება. და თუ კი იმდროინდელ ვერსიას გავიხსენებთ, რუსეთმა უარი თქვა უბრალოდ იმიტომ, რომ კონფრონტაციული დამოკიდებულება შეენარჩუნებინა საქართველოსთან. მაგრამ ეს კონფრონტაციული ფონი რომ მოიხსნება, მე მგონი თვითონ რუსეთიც არის უკვე დღეს დაინტერესებული, რომ ნორმალიზაცია მოხდეს იმ სიტუაციისა, კრიმინალური და სხვა თვალსაზრისით, რაც ახლა ამ რეგიონებში. ეუთოს მონიტორინგის მისიამ საქართველოში მუშაობა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ შეწყვიტა. საქართველოში მისიის ვადის გაგრძელებას ვეტო რუსეთმა დაადო. ირკვევა, რომ ტელეანძიდან მეცხრე არხის გათიშვის თავიდან აცილება შესაძლებელი იყო და საამისოც სტერეო პლუსისთვის კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას სიგნალის კოდირებას ხდომაზევე უნდა მოეთხოვა. თუმცა მარეგულირებელს ტექნიკური პირობა კომისიის ხდომის დღეს შეგნებულად არ უთქვამ. სტერეო პლუსის არაერთი მიმართვის მიუხედავად კომისიას კომპანიისთვის არ განუმარტავს რაგზით მოქცეულიყო ლიცენზიის პირობებში, როგორც ჩანს გადაწყვეტილება წინასწარი იყო მიღებული. მეცხრე არხი ანძიდან იმ დღესვე უნდა გათიშულიყო. ტექნიკურად ეს ნიშნავს იმას, რომ ეს სამაუწყებლო გადამცემი, ეს გადამცემა გაითიშოს. მეცხრე არხის გათიშვის უპირობო გადაწყვეტილების მიღებისას მარეგულირებელ კომისიას სტერეო პლუსისთვის შეღავათიანი პირობა ჰქონდა, მაგრამ არ შეუთავაზებია. დღეს კი ამბობს, რომ ტელეკომპანიის სიგნალის ტელე და რადიო მიმღებებზე საეთერო გავრცელების შეზღუდვის ტექნიკური შესაძლებლობა იყო და ის სტერეო პლუსმა არ გამოიყენა. თუ ბატონი ზელფიმიანის კომპანია გავრცელებს კოდირებულ სიგნალს, ჩვეულებრივად ღია ეთერში ეს აბონენტებამდე არ მივა და იმ შემთხვევაშიც კი თუ მცირე ოდენობასთან მივა ღია ეთერით, ასე ვთქვათ, ეს სიგნალი გამოსახულება და ხმა შეუძლებელია, რომ ამ ტელევიზორებმა, ასე ვთქვათ, მიიღონ. მარეგულირებელმა კომისიამ სტერეო პლუს კოდირებული სიგნალის გაშვება 8 ივნის ღია განცხადებით შესთავაზა. ამავე დროს ირკვევა, რომ ასევე 8 ივნის კომისია ჯერ კიდევ არკვევდა, რა ტექნიკური საშუალებით შეიძლებოდა სტერეო პლუსის სიგნალის კოდირება. ტექნიკური უნივერსიტეტის ტელეკომუნიკაციის ფაკულტეტს წერილი კომისიის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის სტატუსით სოფო ბრიტანჩუკმა მიწერა. სპეციალისტების დასკვნა კომისიას ჯერ არ აქვს. წერილი მივიღე, რეზოლუცია დავადები დეპარტამენტმა მისცა სპეციალისტს, რომელიც ეპარჩუკს უნდა მოგიბრძანოს. სტერეო პლუსი ამტკიცებს, რომ ტელესიგნალის კოდირების ვალდებულებას მისი ლიცენზია არ ითვალისწინებდა და კომისიის ამ ვალდებულებას მოთხოვნა დღესაც არ აქვს. დავით ზილფიმიანი ახალი პირობის შესრულებას მაინც დახვდება, მაგრამ დარწმუნებული არაა, რომ კომისია ამ გზით სასურველ შედეგს მიიღებს. მე ისევ ვადასტურებ იმას, რომ თვითონ ტალღა მაინც მიღწევადია სხვებისთვის. მეორე საკითხია, რამდენად ადვილად და რამდენად სწრაფად ვიღაცები შეძლებენ გატეხვას. ანუ გაუტეხავი ის არ არის. ხარეთა არგუმენტების დავის პირობებში მეცხრე არხის დირექტორი კომისიის გადაწყვეტილებით მიყენებულ ზიანზე საუბრობს. შეიზღუდა, ასე ვთქვათ, მეცხრე არხის სიგნალის გადაცემა და გავრცელება და შესაბამისად შეიზღუდა ამ მომსახურების არგაწევის გამო მეცხრე არხის მაუწყებლობა. მეორეს მხრივ დაზარალდა სტერეო პლუსი, იმიტომ რომ სტერეო პლუს აქედან
ქონდა ფინანსური დაინტერესება, ბუნებრივია, მან ვერ მიიღო, არა მარტო ვერ მიიღო, დაზარალდა სტერეოპლუსი ამ გადაწყვეტილების გამო. ტექნიკური უნივერსიტეტის დასკვნას მარეგულირებელი კომისია სამ დღეში ელის. კომისიის წევრებს საკუთარ განცხადებებსა და ქმედებებს შორის წინააღმდეგობის არგუმენტირებული ახსნა კვირის ბოლოს მოუწევთ. Global TV-ის ზესტაფონის რაიონში სატელიტური ანტენების დამონტაჟების საშუალებას არ აძლევენ. კომპანიის თანამშრომლებთან უცნობი პირები მიდიან და მუქარის ძალით საქმიანობის შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. ადგილობრივი მოსახლეობა ადასტურებს, რომ Global TV-ის თანამშრომლებს მუშაობა მძიმე პირობებში უწევთ. ხშირ შემთხვევაში მომხმარებელთან მისულ Global-ის თანამშრომლებს ელექტროენერგიასაც კი უთიშავენ. Global TV-ის თანამშრომლები ყვებიან, რომ ზესტაფონში ერთ-ერთ ოჯახში სატელიტური ანტენის დამონტაჟებისას მათთან BMW-ს მარკის ავტომობილი გაჩერდა და მანქანაში მძდომმა პირებმა სატელიტური ანტენის დამონტაჟება აუკრძალეს. შემდეგ კი სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. ვინები იყვნენ, არ ვიცი, და შავი მანქანა იყო BMW. მოვიდნენ და რას აკეთებდნენ. ამეთქი ესე და ესე ანტენებს გამდა. წადი თორა რა გინდა თქვენ ჩვენ შემოვედით თქვენ ეზოში, რატო შემოდიხართ აქ? ადგილობრივები ამტკიცებენ, რომ ავტომობილში უცნობ პირებს შორის ზესტაფონის რაიონის გამგებლის მოადგილე გაბრიელ კვირიკაძეც იყო, რომელიც გლობალის თანამშრომლებს ცემით დაემუქრა. ჩვენ ერთი სიტყვა ზედმეტი გვეთქვა, ფიზიკურ შეურაცხყოფაზედაც გადადიოდნენ რა. კონკრეტულად რას გეუბნებოდნენ? დატოვეთ სოფელი სიდან ხარ თუ მეუთხარი საჩხერედან ვარ. რა გინდა მე აქ რისთვის ხარ ჩამოთრეულიო რა? მეუთხარი ოჯახი მყავს, სოლშვილი უნდა ვარჩინო თქო. რას ლარში უნდა გაყიდო შენი ოჯახიო, შენი პუტინის გამოგზანილი დედაც? მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა ვითარებაში გარკვევა რაიონის გამგეობაში სცადა, სადაც კარები დაცვის სამსახურმა შიგნიდან ჩაკეტა. არა, პასუხი გამეცით რა ჟურნალისტებს კარებს რატო უკეტავთ? ზესტაფონის რაიონში ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან Global TV-ის თანამშრომლებზე ზეწოლის მიუხედავად, კომპანია სატელიტური ანტენების დამონტაჟებას რაიონის მასშტაბით განაგრძობს. სამხალხო კამპანიის ეშენგეხებას ინიციატივას მასკერისა და მასოფერის პრინციპების გამომდებლობაში ასახვასთან დაკავშირებით პოლიტიკური პარტიები ეხმაურებიან. პარტიების მიერ ხელმოწერილი განცხადება კამპანიის წარმომადგენლებმა დღეს გამართულ პრეს-კონფერენციაზე წარადგინეს. მასკერის პრინციპის მიხედვით სატელევიზიო ქსელების ოპერატორებს ყველა სამაუწყებლო კომპანიის სიგნალის ჩართვის ვალდებულება ექნებათ. მასოფერი კი საერთო მაუწყებლებს საკაბელო არხებიდან გამორთვას უგრძალავს. მასტკერისა და მასტოფერის პრინციპების კანონმდებლობაში ასახვას 13 პოლიტიკური პარტიიდან ნაციონალური მოძრაობის გარდა ყველა მხარს უჭერს. პირველ ეტაპზე ვთხოვეთ აი ამ კვალიფიციურ სუბიექტს, რომ დაეჭირა ჩვენ წინადადებებისთვის მხარი, მაგრამ ეს არის პირველი ეტაპი. ჩვენ გვინდა ვთხოვოთ ყველა პოლიტიკურ პარტიას, მიუხედავად მათი საგარეო კურსისა, მიუხედავად მათი პოლიტიკური პლატფორმისა, შემოერთნენ ჩვენ განცხადებას და შემოერთნენ ჩვენ წინადადებებს. საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, რომ არასამთავრობოების პოზიცია მასკერისთან და მასტოფერთან დაკავშირებით მათთვის მიუღებელია. თუმცა ეს პოზიცია, რაც გააჩნია არასამთავრობო ორგანიზაციებს, მინდა გითხრათ, ესეთი ტიპის მიდგომა მასკერისთან დაკავშირებით, მასტოფერთან დაკავშირებით არ არსებობს არც მსოფლიოში. და მეგონი ამას თვითონ გზალე კარგად ხვდებიან არასამთავრობო ორგანიზაციები. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში ამბობენ, რომ მასტკერი და მასტოფერი მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია და მას ამერიკასა და ევროპის ქვეყნებში იყენებენ. კამპანია ეშენგეხებას წარმომადგენლების თქმით, მასკერის პრინციპის დანერგვით მოსახლეობას სრულყოფილ ინფორმაციას მიიღებს. არსებობს კანონები ამერიკაში, ევროპაში და ეს კანონები აგვარებს ისე, როგორც ჩვენ თავაზობთ, რომ საკაბელო ტელევიზიებმა უნდა ჩართონ სხვადასხვა ტელევიზიები თავის ასე ვთქვათ პაკეტში. მასკერი გახლავთ ის პრინციპი, რომელიც ხელს უწყობს ნებისმიერ ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლების განვითარებას, სამოქალაქო საზოგადოების ინფორმირებულობას. ამ შემთხვევაში თუ კი ეს პრინციპები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ სავალდებულოა ეს პრინციპები დამკვიდრდეს ჩვენ საზოგადოებაშიც, და როდესაც ამ პრინციპების გატარება მოხდება, ჩვენ შესაძლებლობა გვექნება მივიღოთ ყველა მაუწყებელი, ჩვენ შესაძლებლობა გვექნება მივიღოთ განსხვავებული ინფორმაციები. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და იურიდიული კომიტეტის წევრები ერთმანეთს ხვალ 5 საათზე შეხვდებიან. გარკვეულ საკითხებზე შეთანხმებას არც ერთი მხარი არ გამორიცხავს. მცენარეთა მავნებელის და ფართოდ გავრცელებული სოკოვანი დაავადებების პარალელურად თბილისის ზღვასთან ახლოს ხეებს ვიღაც მიზანმიმართულად აზიანებს. მერქანაცლილი წიწოვანების სწრაფად სუსტება და ხმება. გარემოს დამცველებმა მომხდარზე ოქმი უკვე შეადგინეს, ვინდა რატომ ცდილობს ხეების გახმობას ჯერჯერობით უცნობია. ესეთი დაზიანების შედეგად ეს ხეები თანდათან ადგურდება. თბილისის ზღვასთან ახლოს ამგვარად დაზიანებული ხეები გარემოს დამცველებმა ცოტა ხნის წინ შენიშნეს. სპეციალისტების განმარტებით, მერქანაცლილი ზრდასრული მცენარე სითხეს კარგავს და მალე ხმება. გამოვიყვანეთ ექსპერტები, სპეციალისტები, რომლებმაც დაადასტურეს, რომ ეს ნამდვილად არ არის არანაირი დაავადება, ეს არის ნაჯახი სპეციალურად გამიზნულად
სავარაუდოდ ალბათ უნდა რომ გახმენ ეს ხეები. Винда ратомазианებს ხეებს ჯერჯერობით უცნობია. ორგანიზაცია უსაფრთხო სივრცის დამფუძნებელი ანა გაბრიაძე დაზიანებულ ხეებს ფიტოსანიტარული კვლევისას შემთხვევით წააწყდა. სპეციალისტებმა ადგილზე ოქმით შეადგინეს. მცენარეებზე ქერქისაცვლა გამოწვეულია შეგნებულად ადამიანის მიერ. აუცილებლად მიგოჩნია აღნიშნულ ფაქტს მიეკცეს ჯეროვანი ყურადღება, რომ არ განმეორდეს შემდგომში მცენარეების ხელოვნური დაზიანება. ნაჯახით ან სხვა რამის საშუალებით არის მოცილებული მას ქერქი მთლიანად მიწის ზედაპირზე დაახლოებით 50 სანტიმეტრ სიმაღლეზე უმეტეს სცენარებს ასე ამოცინებული ეს ქერქი ლაფნამდეა დასული რამდენიმე ძირი. მეცნიერი კარლო კიკოლია დაზიანების რამდენიმე სავარაუდო მიზეზზე საუბრობს. არ არის გამორიცხული ესეც, რომ შეიძლება ამ ტერიტორიის ვიღაცა შეიძლება დაუფლება მომდან რაღაცა სხვა ფორმით და სწორედ შეარჩია და ამის აზიანებს ხელმურად ამ სცენარებს. დაზიანებულ ხეებთან დაკავშირებით გამოძიების მოთხოვნით გარემოს დამცველები პოლიციას ამ დღეებში მიმართავენ. უცხოეთის ამბები მოსკოვში ჟურნალისტებს აკავებენ. ისინი საგამოძიებო კომიტეტის შენობასთან ნოვაია გაზეტას რედაქტორის სერგეი სოკოლოვის მხარდამჭერ არასანქცირებულ აქციას აწყობდნენ. სოკოლოვმა საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარის მუქარის გამო ქვეყანა დატოვა. ამის შესახებ მთავარმა რედაქტორმა დიმიტრი მურატოვმა განაცხადა გაზეთის დღევანდელ ნომერში. მურატოვმა ღია წერილი გამოაქვეყნა, სადაც ამბობს, რომ საგამოძიებო კომიტეტის დაცვამ სოკოლოვი ტყეში წაიყვანა და კომიტეტის თავმჯდომარე მას სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა. ამის გამო სოკოლოვი იძულებული გახდა გადამალულიყო, განაცხადა მთავარმა რედაქტორმა. რუს ხულიგნებს პოლონეთიდან გააძევებენ. დეპორტაციის გადაწყვეტილება ქვეყნის შინაგან საქმე და სამინისტრომ ვარშავაში მომხდარი შეტაკების შემდეგ მიიღო. ევროპის ჩემპიონატზე რუსეთ-პოლონეთის თამაშამდე და შემდეგ ერთმანეთს რუსი და პოლონელი ფანები დაუპირისპირდნენ. ძალადობის გამო სპეციალური განცხადება პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. დონალდ ტუსკი გულშემატკივარს ფეხბურთისა და პოლიტიკის ერთმანეთისგან გამიჯნას თხოვს. პრემიერ-მინისტრი ჩხუბში მონაწილე ფანებს იდიოტებს უწოდებს. ეს არ იყო ომი პოლონეთსა და რუსეთს შორის ვარშავის ქუჩებში. ეს იყო ჩხუბი იდიოტებს შორის, რომლებიც ყურადღების მიქცევას ცდილობდნენ. მათი მიზანი იყო დაემტკიცებინათ, რომ უფრო მნიშვნელოვანი ადამიანები არიან, ვიდრე ხალხი და ჩემპიონატია. ჩვენი ამოცანა ხულიგნების დაკავება და დასჯაა. ეს იქნება საუკეთესო პასუხი. პოლონეთ-რუსეთის საფეხბურთო მატჩს ორი ქვეყნის გულშემატკივრებს შორის ვარშავის ქუჩებში შეტაკება მოჰყვა. ჩხუბის შედეგად დაშავებული რამდენიმე ადამიანი, რომელთა შორის სამართალ დამცველებიც არიან, საავადმყოფოში გადაიყვანეს. დაპირისპირების აღსაკვეთად პოლიციამ ცხრემსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. დაკავებულია პოლონეთის 156 და რუსეთის 24 მოქალაქე. დაუმორჩილებელ რუს ფანებს ქვეყნიდან გააძევებენ. პროვოკაციების მიუხედავად პოლიცია ვითარებას სრულად აკონტროლებს. ასეთ მასშტაბურ სპორტულ ღონისძიებაზე მსგავს ინციდენტს არ გამოვრიცხავ. ცუდად იქცეოდნენ როგორც პოლონელი, ასევე რუსი გულშემატკივრები. ფეხბურთის ფანებს შორის ფიზიკურ დაპირისპირებას ვარშაველების უკმაყოფილება მოჰყვა. ისინი ფანები კი არა ხულიგნები არიან. ძალიან დიდი დრო დაგჭირდება, რომ ასეთი საქციელი აღმოიფხვრას. ხულიგნებს ვერასდროს მოუშორებთ. ჩვენი გულშემატკივრები რუსების მსგავსად მოიქცნენ. ეს სირცხვილია. მატჩი წარმატებულად დასრულდა, მაგრამ ფანებმა ყველაფერი გააფუჭეს. პოლონელი გულშემატკივრების განცხადებით მათი გაღიზიანება რუსების პროვოკაციულმა საქციელმა გამოიწვია, რომლებმაც რუსეთ-ჩეხეთის თამაშის დროს სტადიონზე საბჭოთა დროშა და ბანერი გამოფინეს წარწერით „ეს რუსეთია“. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი რუსეთს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს. ჰილარი კლინტონი მოსკოვის გადაწყვეტილებით უკმაყოფილოა. რუსეთმა სირიის მთავრობას იარაღი გადასცა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებით მოსკოვს საერთაშორისო ხელშეკრულება არ დაურღვევია და სირიას იმ სახის იარაღით ამარაგებს, რომელიც მოსახლეობის წინააღმდეგ გამოიყენება. რამდენიმე დღის წინ ინტერნეტში გავრცელდა კადრები, სადაც ჩანს, თუ როგორ ბომბავს რუსული წარმოების ვერტფრენი სირიის ქალაქს. confronted the Russians about stopping their არაერთხელ მოუწოდეთ რუსეთს შეეწყვიტა სირიის იარაღით მომარაგება. შეშფოთებას გამოვხატავთ უკანასკნელი ცნობების გამო. რუსეთმა სირია საბრძოლო ვერტფრენები გადასცა, რაც კონფლიქტის ესკალაციას გამოიწვევს. ვენეციას ტორნადოს მსგავსმა ქარბორბალამ გადაუარა. სანახაობამ ადგილობრივ მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ქარბორბალას სამსახველი კადრები ვენეციელებმა მობილური ტელეფონებით გადაიღეს. ექსპერტების შეფასებით ციკლონი ტორნადოს სიძლია არის არ იყო. ამის მიუხედავად ძლიერმა ქარმა ახლო მდებარე კუნძულზე ხეები ძირფესვიანად მოგლიჯა და რამდენიმე რესტორნის შენობა დააზიანა.
მსახიობი რამაზ იოსელიანი თეატრალური პრემიის დურუჯის ჟიურის წევრთა სამართლიანობას ეჭქვეშ აყენებს. მას უყურს, რატომ ვერ მოხვდა დურუჯის ნომინაციებში. სპექტაკლი ბათუმში რობერტ სტურას მოწაფემ გიორგი თავაძემ დადგარითი განსხვავდება სპექტაკლის საერთაშორისო და ქართული აღიარება ერთმანეთისგან. მსახიობი რამაზ იოსელიანი თეატრალური პრემიის დურუჯის ჟიურის არაობიექტურობაზე საუბრობს. გვესაჭიროება მოხუცი კლოუნი. ამ სპექტაკლის სამი გმირიდან ორი ნომინირებულია. Რომ მიეცათ რომელიმე ამ მსახიობთაგანისათვის, ან ტიტესთვის, ან მამუკასთვის, ერთი რომ ყოფილიყო ღმერთი რჯული რასლოპა პირიქით გამიხარდებოდა და მიულოცავდა არაჩეულებრივი არტისტები არიან, მაგრამ ეს რომ შეგნებულად კეთდება. რუმინელი დრამატურგის მატეი ვიშნეკის პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლი სულ რაღაც ორი კვირის წინ მოლდოვიდან ბიენალეს საუკეთესო სპექტაკლის პრიზით დაბრუნდა. საერთაშორისო აღიარებას მალე ქართული წარმატებაც მოჰყვა. სპექტაკლი ყველაზე პრესტიჟული თეატრალური პრემიის 4 ნომინაციაში დასახელდა. ამ სპექტაკლის რეჟისორიც, მხატვარიც და მსახიობებიც ნომინანტები არიან, რატომ აღმოჩნდა წარმატებული სპექტაკლიდან ჩრდილში მხოლოდ რამაზ იოსელიანი. თუ ყველაფერი საუკეთესო იოსელიანი აფუჭებს ყველაფერს. ხოდა დამთავრდეს ეს, როდემდე უნდა გაგრძელდეს, არა? მე აბსოლუტურად მესმის ბატონი რამაზის პროტესტი იმ ხრივ, რომ ბატონი რამაზი არის ჩვენი პარტნიორი, ის თამაშობს ერთ-ერთ მთავარ როლს ამ სპექტაკლში ჩემთან და მამუკა მანჯგალაძესთან ერთად. მე მართალი გითხრათ, ნამდვილად გამიკვირდა, რომ ბატონი რამაზი არისო წარდგენილი. გადაწყვიტა ჟიურიმ და ალბათ იმათმა უფრო იციან და უფრო ალბათ გასცემენ ამ ყველაფერზე პასუხს. დურუჯის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კონკურსის ობიექტურობაში დარწმუნებულია. სამწუხაროდ არ არის იმის საშუალება, რომ პრემიის გაცემის დროს დაჯილდოვდეს ყველა ხელოვანი, რომელმაც რაღაც როლი ითამაშა წლის თეატრალური სეზონის მსვლელობის განმავლობაში. ჟიურის წარმომადგენლებს დაჯილდოების ცერემონიამდე კომენტარის უფლება არ აქვთ. დურუჯის ნომინანტებიდან საუკეთესოები 16 ივნის დაჯილდოვდებიან. 50 ბავშვის 60-ზე მეტი ნახატი ფიროსმანის თემაზე დღეს იმ სახლის სეზონში, სადაც ნიკალამ სიცოცხლის ბოლო ორი წელი გაატარა, მხატვრის საიუბილეო თარიღზე მიძღვნილი გამოფენა გაიხსნა. პატარა მხატვრობის თვალი დანახული ფიროსმანი და ზაალს ულაკაურის საჩუქარი მუზეუმს. ყოველი ჭეშმარიტი პოეტი ისე უნდა წერდეს ლექსებს, როგორც ნიკო ფიროსმანი ქმნიდა თავის სურათებს, ამბობდა ნიკალას შესახებ ლადო ასათიანი. წელს დიდი ქართველი მხატვრის დაბადებიდან 150 წელი შესრულდა. ამან ქართველი კაცის ცხოვრება ისე და ასახა როგორ სოფლად ისე ქალაქად, რომ კალმით ნამდვილად გაუჭირდებოდა ამის გადმოცემა. ტიციან ტაბიძე მართალი იყო, როცა წერდა, რაც ილიამ თავის კალმით მოგცა, ფიროსმანმა ეს ფუნჯით გააკეთაო. ნიკალა არის ძალიან დიდი მხატვარი. ის კი არა პიკასომ თქვა, რომ მე არაფერი არა ვარ ნიკალასთან, იმდენად დიდია. ნიკო ფიროსმანის მუზეუმის ეზოში დღეს ზაალ სულაკაურის სტუდიის მოსწავლეებმა თავიანთი თვალით დანახული ფიროსმანი წარმოადგინეს. მე აი ეს ირემი დავხატე, იმიტომ რომ ირემი მომწონს. საერთოდ ძალიან მიყვარს ნიკო ფიროსმანის ნახატები. განსაკუთრებით კი ეს ირემი და გადავწყვიტა დამეხატა. ეს საოცრებაა, იცი რომ 7-8 წლის ბავშვი შინაგანად გრძნობდეს ნიკალას სულს. აი შიგ რაც იმ ნახატშია ჩადებული, ისინი გადმოცემენ. ბავშვები არჩევანში შეზღუდულები არ ყოფილან, მათ დახატეს ის, რაც ფიროსმანის შემოქმედებაში ყველაზე მეტად მოსწონდათ. იმდენად ლამაზი და ისეთი კარგი ფერები აქვს ფიროსმანს, რომ აი ბავშვი განსაკუთრებულად აღიქვამს ამას და განსაკუთრებულად ხედავს. ზოგმა ნიკალას რომელიღაცა ნამუშევრის ასლი გააკეთა ოღონდ თავისებურ სტილში. ზოგმა თავად ნიკალა დახატა, როგორ ხატავს. ერთმა ისიც დახატა ძალიან აბსტრაქტულ სტილში ნიკალა თავისი ნახატებით, როგორ მიდის აქტრისა მარგარიტასთან. მუზეუმს არც პედაგოგი დარჩა ვალში და თავისი ხელით შექმნილი ფიროსმანის პორტრეტი უსახსოვრა. ყველა დროის გენიალური ქართველი მხატვრის საიუბილეო წლისადმი მიძღვნილი გამოფენა ამით არ მთავრდება. პატარა მხატვრების შემოდგომაზე უფრო მასშტაბურ ღონისძიებას გეგმავენ. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ ის თავადი საუბრებს. გოგი, საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა, ნათია. დღეს მატრიცაში სულ ორი თემა გვაქვს, შესაბამისად ორი სტუმარი ყავს. პირველი სტუმარი იქნება, არც კი ვიცი როგორ წარადგინო, ალბათ ეხლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ თეატრ ETC-ს მთავარი რეჟისორი რობიკო სტურუა. მასთან
ის საქართველოში რამდენიმე თვე არ ყოფილა და შესაბამისად ვისაუბრეთ მისი დაბრუნების მიზეზებზე, აპირებს თუ არა დარჩენას. დღეს ის გამოჩნდა ოზურგეთშიც ქართული ოცნების ოფისში, ხომ არა აქვს რეჟისორს გარკვეული პოლიტიკური ამბიციები, ეს იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა. Და მეორე სტუმარი იქნება გოგა ხაინდრავა, ამორჩეველთა ლიგის წარმომადგენელი. ვისაუბრებთ წინასაარჩევნო და ამორჩეველთა მოსყიდვაზე. ჯერჯერობით, როგორც ჩანს, თამაში მხოლოდ ერთ კარში მიდის. მრავალმილიონიანი ჯარიმები ქართულ ოცნებას და საჩუქრები ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისთვის. ჯერჯერობით გამარება ასეთია. მადლობა და წარმატებები ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავაპირდაპირეთ. თქვენ უყურებთ მე 9:09-ზე ნათიალაზე შულთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.